დიდი საერთო ერთობა თუ რამდენიმე ოპოზიციური ლაშა? შენ უფრო რას ემხრობი? იცი რა არის ეხლა, უკვე რაღაცა პოზიცია რო ვთქვა, რაღაცა ძალიან კონკრეტულად ისმის ხოლმე, რომ რაღაცა კონკრეტულ კონფიგურაციას, ესე იგი უჭერთ მხარს. Ну, идеяში ალბათ ყველა ჩვენგანი უჭერს რწმენას ოპოზიციის, რომ ისინი გამოიმარჯვებენ ხალხთან ერთად. ძალას უნდა ასხივებდეს ეს ოპოზიციო და ხმები უმთავრესი რუხმები არ დაიკარგოს. ამიტომ ეს რა ტიპის ახლა ფაქტია, რომ საზოგადოების უმრავლესობას გონივრული გარკვეული კომბინაციები მიაჩნია ეფექტურად ოცნების დასამარცხებლად. ან ერთი ან ორი ან სამი, ეს თვითონ პოლიტიკოსები და პარტიები უნდა შეთანხმდნენ. ზოგჯერ არის ხოლმე ტენდენცია, საკმაოდ ისეთი კომიკურიც, რომ არის რაღაცა სოციოლოგიური კვლევები, უმეტესწილად სოციოლოგიური კვლევები არის ხოლმე პარტიებისთვის, რომ დაინახონ მათ სურათი როგორც საერთოდება და შემდეგ იფიქრონ უკვე კონკრეტულ ქმედებაზე. შვენთან არის ასეთი ტრადიცია, რა კი აბსოლუტურ უმრავლესობა და ეს ავტოკრატიის გამოყტება და ბუნებრივიც არის, ესეც უნდა იყოს რაღაც თვალსაჩინო ოპოზიცია, რა კი არის მედიაში ეს კვლევები გადაიტანეს ინტელექტუალური ჟაბაასის თემად. ანუ მსჯელობენ ამ კვლევებზე, მსჯელობა კი არა, ქმედება, იმიტომ რომ ბევრი დრო არ დარჩა. ხო, მაგრამ რასაც გიჩვენებს, იქიდან პროდუქტიულად პროდუქტი უნდა და არა, მოდით ახლა ეს ხომ არ არის ბელეტრისტიკა, ახლა ბედაკეთი და შენ ესო საუბრობ ლიტერატურაზე, შეიძლება ასეთი პერსპექტივითაც შევხედოთ ისეთი, ეს არ არის სადისკუსიო, გაუთავებელი სადისკუსიო თემა, შეიძლება ჯერ ერთი რაც მეც ის უბრებს ზოგადად უფრო ადვილად აგირებს ამ გეგმას შენი მტერი და ოპონენტი. ხო, ანუ რაღაც გარკვეული კომბინაცია უნდა იყოს, აშკარად საზოგადოება ელოდება. ეს ვულგარიზმი ძალიან გაუგებარია, ეს ღიად ყველაფერზე სტრატეგიას არჩევს. ხო, რა ვიცი, ეხლა ასე ეს არის ძალიან დიდი ბრძოლა, რომლის სტრატეგიაც არის შიდა სამუშაო და რაღაც კომბინაციები ბოდიში გაგაცოტინე. ნუ ეს აუცილებელია, უკვე რაღაც გარკვეული ქმედება. ერთობებს ან ერთობას უჭერს ქართული საზოგადოება მხარს. ერთობას დასავლური პერსპექტივის ერთგულებაში საქართველოს რაღაცას უნდა დაპირდე და არა შენ პროცენტს. აი რა უნდა იყოს მათი გზავნილი, აი ხა ეს მინდოდა სწორად მეკითხა, აი სხვაცურს ისმის უნდა ვაღიაროთ ოპოზიციის მისამართითაც ხალხის კრიტიკა, რომ ისინი არიან არასაკმარისად დამაჯერებლები და თქვათ არაკეთებენ მათ მაქსიმუმს. კეთი შერასი ხალხისგან ისმის კრიტიკა, ხო, რომ არიან სუსტები პირდაპირ. აა იმიტომ სუსტები რომ არიან, აქვს ამას თავის მიზეზი, ამაზე ბერჯერ გვისაუბრია. არ არსებობს ძლიერი ოპოზიცია და ავტოკრატია ერთად, ამის მაგალითი ბუნებაში არ არსებობს. სადაც არის ავტოკრატია, სადაც არის ძალმომრეობა, სადაც ოპოზიციის ლიდერი ზის ციხეში, სადაც ოპონენტებს აშანტაჟებენ, ან ქვეყნიდან დევნიან, ან ის ცემენ, ან მოწყალოთ აქციებზე უსწორდება. ხო, აშავებენ და ასე შემდეგ. იქ ახლა ოპოზიცია ძლიერი ვერ არის, მაგრამ ეს რა თქმა უნდა კი არ ვამართლებ ოპოზიციას, მაინც უნდა ეცადო უბრალოდ ახლა ძლიერი ოპოზიცია, როგორც კი ვიღა ძლიერია, იმ წუთას ივანიშვილი უქმნის პრობლემს ახლა რა ის არის, ხო? გზავნილებზე მიპასუხო. გზავნილებზე რო გიპასუხო, მე ვფიქრობ, რომ ამ გზავნილებზე ოპოზიცია, მე ახლა ეს გამზადებული გზავნილები ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ ხალხი ახლა ჩასული ვიყავი, აი გეტყვი, მაგალითად ვიყავი საჩხერეში და მითხრეს, რომ პერევში ძალიან ბევრი დიდი პრობლემები აქვს იქ ხალხს და ჭირდება ოპოზიციისგან, მაინც მიხვდები, იმიტომ თავრობისგან მიტოვებულია. აი ეს სოციალური დახმარებები კი არ უნდა ხალხს ჭირდება, დაპირება სამსახური რა ექნება და საქმე და საქართველოში რა შეიძლება მათ სასიკეთოთ ევროკავშირი თუ იქნება, ხო? ის რომ ჩვენ საგარეო კურსი ასე პირდაპირ ყველასთვის არ არის ესეთი რეზონანსული, ხო? ა ემოციური კანონი არ არის, ემოციური რეზონირებას არ იწევს, მას ჭირდება შემოსავალი, სტაბილურობა, საგარეო კურსი, კი და რას თავარი უნდა გაანეიტრალონ მესიჯი, რომ ომი იქნება თუ ივანიშვილი არ იქნება. ეს არის ტყუილი. ტყუილია. ომი არ იქნება თუ ვიქნებით დასავლეთის პარტნიორები. ეს უნდა ჩვენც ამას ვლაპარაკობთ, რომ დავდივართ მედელაშა რეგიონებში, ამას ოპოზიციას დარწმუნებულად საუბრობს და ეხა თან ის რაღაცა რეგიონში ჩავედი და ვილაპარაკეც არ მგონია ხოლმე, რა თქმა უნდა, უნდა ჩავიდნენ, მაგრამ იქაც მოდის ის ხალხი, მე ვიცი ჩვენ გვეთანხმება ან მათ ეთანხმებათ. ამიტომ რაღაცნაირად უნდა მივაწინოთ ხმა იმ ხალხს, ვისთვისაც სულ ერთია რა ხდება.
რომ ეს არ ვაჩვენოთ, რომ არ არის სულ ერთი. რადიკალურად შეიცვლება ის, რაც მოგვიტანა. ჩამოუხილყალიბებელი ხმები, ხო? დასავლეთის დახმარებამ, რაც ამ ქვეყანას მოუტანა, ჯერ ამოუტანა იმ ხრივ, რომ თქვა, ჯერ არ ვართ ჩვენ დიდარი ქვეყანა, ხო? მაგრამ ეს რო შეწყდეს, იქ დაუბრუნდებით რაღაც გამოგზავნილობიოს რომ ხარშავდეს, ეს არ არის მეტაფორა. იმიტომ დასანქცირებული ქვეყანა თუ ვინმე საინტერესებს როგორ ცხოვრობს YouTube-ში მოძებნოს ირანი, რუსეთი, ოღონდ ის კი არა მოპარული ფულით მოსკოვში რო კარგად ცხოვრობენ. აი ხალხი მაგალითად რეგიონში როგორ ცხოვრობს რუსეთში. როგორ ცხოვრობს ჩრდილოეთ კორეა. და ასე შემდეგ, როგორ არის აი მაგალითად აზიის ქვეყნები, სადაც ეს რუსული კანონი რაშუაში, სადაც სანქციები მოქმედებს დასავლეთის, ძალიან ძიმე იქნება. და რაც თავია, ჩვენ თავრობა ცდილობს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და იმ ხალხის განდევნა, საშუალო ფენის მოსპობას, რომელიც ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ შევინარჩუნოთ სამოქალაქო საზოგადოება. ერთ რაღაცასაც ვიტყვიდა, დღეს წავიკითხე ერთ ბრდოლზე სტატუსი და იქ ერთი რამე მომხდა თვალში, რომელიც სისტემური მოდელია, როგორც ჩანს. ამ რევლასთან დაკავშირებით. ხო, ბოლო ვიდეოსთან დაკავშირებით, ძველი მოგონება იყო ამ სასულიერო პირზე, რომ მრევლადო ყავს მხოლოდ ძალიან დიდრები, რომლებიც უხ შესაწირს იძლევენ და ძალიან ღარიბები. და ძალიან ღარიბები, სანამ წავიკითხავდი, რატო ვიფიქრე, რომ ალბათ ნუ მაინც რო სიკეთე აკეთოს, ქრისტეს დავალებას შეასრულოს და ასე შემდეგ და თულმე ძალიან ღარიბები, იმიტომ რომ რაღაცები დაავალოს. წადი, მოდი, დაალაგე, გარეცხე, მოიტანე, ანუ მონებად ყავდეს ადამიანები, რომლებსაც მერე რაღაცას სასულიერ და მივხვდი, რომ ამ მოდელს აპირებს არა მარტო აი ეს დეკანოზი თუ არქიმ, არ ვიცი მისი წოდება და არ არის ამ შემთხვევაში საინტერესო. აქ არის მოდელი, რომ ქვეყანაში ივანიშვილს ჭირდება ძალიან დიდრები, რომლებსაც სტატუსკო შეცვლა არ უნდათ, კარგად არიან, საერთოდ არ აინტერესებს ახლა საშუალო ფენა იქნება თუ კარგად იქნება, თუ სამოქალაქო საზოგადოება განვითარდება თუ არა, და ჭირდება ძალიან ღარიბები იმისთვის, რომ ისინი დაიმონოს. აი შუაში სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ეხმარება იმ ღარიბებს, რომ გამდიდრეს და იმ დიდრებს, რომ ფული სწორად დახარჯონ ემიგრაციაში. Ну, эмиграция უკვე ნიშნავს, რომ შენ სამოქალაქო ემიგრაციაში წასვლასაც ხო ჭირდება ფული. Ანუ ისე ის ხალხი წავა, ვისაც რაღაცა ის ორი კაპიკი ჰქონდა. Შემდეგ უკვე ამ ემიგრანტებს აი ეს გამოშუაში გამოღრუტნა სამოქალაქო საზოგადოების არის მართვის ეფექტური მოდელი იმისთვის, ვინც აპირებს ავტოკრატიაში ქვეყანა ამყოფოს. ამიტომ ძალიან დიდრების და ძალიან ღარიბების ქვეყნიდან გადავიდე ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების ქვეყანაზე, საშუალო ფენა, სადაც ძლიერია და ვისაც აინტერესებს რა ხდება სასამართლოში, მედიაში, კულტურაში და ასე შემდეგ. ეს არის სამოქალაქო საზოგადოების გასაკეთებელი. ჩვენ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება რო ყავს, ეს გამოჩნდა და ეს ივანიშვილმაც ეტყობა იცოდა და ამიტომ გადაწყვიტა, რომ მოსპოს, თორე რა არ იყოს, არც მოსპობდა. როგორც ჩანს, ჩვენ ამდენი წლის მუშაობამ შედეგი გამოიღო და ყავს დღეს საზოგადოება, რომელიც რუსულ კანონს ასაკერ ბიზეთივით არ გადაყლაპავს. ცხადია.